ჩვენიანთა სამინისტრომ დამატებული ღირებულების გადასახადით დაბეგვრის წესში ცვლილებები შეიმუშავა. საგადასახადო კოდექსში დაგეგმილი ცვლილებებით ოპერაციების ნაწილი დამატებული ღირებულების გადასახადით აღარ დაიბეგრება, თუმცა შემოდის ისეთი რეგულაციებიც, რომელიც კერძო სექტორის ნაწილის მოსაზრებით ბიზნესის ოპერირებას გაურთულებს. ახალი რეგულაციების ამოქმედება 2020 წლიდან იგეგმება, თუმცა მანამდე ნუცა შუბაშვილი მუშაობდა თემას და არ ყვებდა, თუ რა სითვალისწინებს დაგეგმილი ცვლილებები და როგორ აფასებს მას კერძო სექტორი. გისმენთ ნუცა. ანა, საგადასახადო კოდექსში დაგეგმილი ცვლილებების მიხედვით, როგორც აღინიშნა, რიგი ოპერაციები დამატებული ღირებულების გადასახადით აღარ დაიბეგრება, მათ შორის არის საქონლის უსასყიდლო მიწოდება, დღეღეგეთი არ დაიბეგრება, თუ კი აღნიშნულ საქონელზე დამატებული ღირებულების ჩათვლა მიღებული არ არის. ამასთან დღეღეგეთი აღარ დაიბეგრება მცირე ღირებულების საჩუქრის მიწოდება. ცვლილებების მიხედვით ასევე ზუსტდება მომსახურების გაწევის ადგილის განსაზღვრის წესიც, როგორც ფინანსთა სამინისტროში განმარტავენ, ცვლილებების მიზანი არის, რომ საქართველოს კანონმდებლობა ევროკავშირის დამატებული ღირებულების გადასახადის დირექტივასთან დაახლოვდეს, რისი ვალდებულებაც საქართველოს აღებული აქვს ასოცირების ხელშეკრულებით, ნაკისრი ვალდებულებებით. ფინანსთა სამინისტრომ აღნიშნულ ცვლილებებთან დაკავშირებით საჯარო განხილვების მოწყობას უახლოს ხანებში გეგმავს. საქართველოს კანონმდებლობა უკვე 2020 წლიდან შესაბამისობაში იქნება ევროკავშირის დღგ-ის დირექტივასთან. პრაქტიკულად ეს ნიშნავს იმას, რომ ინვესტორები, რომელიც ევროკავშირის ქვეყნებიდან საქართველოში შემოვიდნენ, მათ დახვდებათ ზუსტად ანალოგიური, ეს ვთქვათ, საგადასახადო კანონმდებლობა დღგ-ის ნაწილში, რომელიც მათ გააჩნიათ თავიანთ ქვეყნებში, და შესაბამისად ეს არის, ეს ვთქვათ, კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯი ინვესტიციების მოზიდვის ხრივ უშუალოდ ევროკავშირის ქვეყნებიდან. იცვლება დასაბეგრი ოპერაციების, ასე ვთქვათ, რაოდენობები, ასევე იცვლება დასაბეგრი ოპერაციის დრო, ადგილი. მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ცვლილებები ეხება ასევე უშუალოდ მომსახურებებს, რომელიც საქართველოს ფარგლებს გარეთ გაიწევა, და შესაბამისად ყველა ესეთი ტიპის მომსახურება, რომელიც საქართველოს ფარგლებს გარეთ გაიწევა, თავისუფლდება დამატებული ღირებულების გადასახადისგან. აუდიტორულ კომპანიებში დაანონსებული ცვლილებების ნაწილს დადებითად აფასებენ, მათ შორის აუდიტორულ კომპანიებში ექსპერტები ყურადღებას ამახვილებენ იმ ცვლილებებზე, რომელიც ეხება უშუალოდ არარეზიდენტი პირებისთვის ქართული კომპანიების მხრიდან მომსახურების სერვისის გაწევას, როგორც აუდიტორულ კომპანიებში აღნიშნავენ სპეციალისტების მოსაზრებით, ეს ცვლილებები შესაძლოა გამოიწვიოს ის, რომ მომსახურება გაიაფდეს ეს მიმართულება და შესაბამისად სერვისის მომსახურებაზე საზღვარგარეთ გაწევის მიმართულებით ქართული კომპანიების მხრიდან უკვე გაიზარდოს ეს მოთხოვნა ამასთან მიმართებაში, და შესაბამისად კერძო სექტორის ნაწილის მოსაზრებით საკმაოდ პოზიტიური არის ეს ცვლილებები. ზოგიერთი მომსახურება, რომელიც საქართველოდან გაიწევა, დღგ-ით იბეგრებოდა, ეს მომსახურებები აღარ დაიბეგრება დღგ-ით. აღნიშნული გამარტივებს და გაიაფებს ჩვენს სერვისებს არარეზიდენტებისთვის და შესაბამისად უფრო მეტი მომსახურება გავაექსპორტზე. ასევე უნდა აღვნიშნოთ, კრიპტოვალუტა არის სრულად ახალი თემა, რაც გაჩნდა საგადასახადო კანონმდებლობაში. საგადასახადო კოდექსის მიხედვით კრიპტოვალუტა გაუთანამდება ფულს და შესაბამისად მისი მიწოდება დღგ-ით არ დაიბეგრება. აღნიშნული არის ინოვაციური სფერო და შეიძლება ისარგებლონ ამით დაინტერესებულმა პირებმა. დღგ-ით აღარ დაიბეგრება ზოგიერთი უსასყიდლო მიწოდების ოპერაციები. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა იყო ბიზნესისთვის, რომელიც გარკვეულ დანახარჯებს ცევდა მარკეტინგული სარეკლამო მიზნებისთვის და ამ ფარგლებში უსასყიდლო დაწყვეტილებას და საქონლის მომსახურებას. თუმცა სპეციალისტების ნაწილის მოსაზრებით ამ ცვლილებებში არსებობს რიგი რეგულაციებიც, რომელიც მათი შეფასებით ბიზნეს ოპერირებას გაურთულებს და კერძოდ გამოიწვევს იმას, რომ მათ თანხების მობილიზება გაცილებით ადრე მოუწევთ. ამ მიმართულებით სპეციალისტები აღნიშნავენ, რომ შემოდის რეგულაცია, რომლის მიხედვითაც ასევე მისაღები თანხებიც უნდა დაიბეგროს დამატებული ღირებულების გადასახადით. შესაბამისად სპეციალისტების განცხადებით ბიზნეს სექტორს კომპანიების ნაწილს, რომელიც უფრო ძირითადად გრძელვადიან კონტრაქტებზე, მათ შორის ტენდერებში შესყიდვების მიმართულებით მუშაობენ, მათ მოუწევს, რომ დამატებული ღირებულების გადასახადი გაცილებით ადრე გადაიხადოს. ამასთან სპეციალისტების განცხადებით ფართოვდება ის მიმართულება, რომელიც გულისხმობს ავანსის დაბეგვრას დღგ-ით, და შესაბამისად სპეციალისტების განცხადებით ესეც გამოიწვევს იმას, რომ რიგ შემთხვევაში უკვე საკმაოდ ფართოვდება ის ჩამონათვალი, რა შემთხვევაშიც ავანსები უნდა დაიბეგროს დამატებული ღირებულების გადასახადით.
შეიძლება ოპერაცია პრინციპულად ახალი არ იყოს დაბეგვრის, მაგრამ გადმოწეული იყოს დასაბეგრი ოპერაციის დრო და ბიზნეს გაცილებით ადრე მოუწიოს ამა თუ იმ გადასახადის კონკრეტულად დღეს გადახდა ამა თუ იმ ოპერაციაზე. საუბარია მაგალითად იმ კონტრაქტებზე, რომელიც გადადის წლიდან წელში. ასეთი კონტრაქტების შემთხვევაში კანონპროექტში აღნიშნულია, რომ დაიბეგრება მისაღები თანხებიც. მეორე პრინციპული სიახლე მდგომარეობს იმაში, რომ ავანსების დღეგეთი დაბეგვრა, რომელიც შემოღებული იქნა 2017 წლიდან, არ ეხებოდა გარკვეული ტიპის მომსახურებას და ამ ახალი რეგულაციით ამასაც შეეხო, ესე რომ ვთქვათ, ავანსების დაბეგვრის წესი. თუ მომსახურება მაგალითად რამდენიმე წელი ხორციელდება ამ შემთხვევაში, თუ წლიდან წლამდე ხორციელდება ამ შემთხვევაში, დღეს გადამთელი ვალდებული იქნება, რომ მომსახურება დაბეგვროს უკვე მისაღები თანხების მიხედვით და არა ფაქტობრივად გაწეული მომსახურების მიხედვით. აი ესეთი სიტუაცია შეიძლება წარმოიშვას. ასევე შეიძლება აღვნიშნოთ, რომ სალიზინგო კომპანიებმა უნდა მიაქციონ ყურადღება, სადაც ლიზინგს ვინც ახორციელებს, რომ ლიზინგი აღარ დაიბეგრება როგორც მომსახურება, არამედ დაიბეგრება როგორც საქონლის მიწოდება, ანუ თავიდანვე, როდესაც სალიზინგო ნივთი იქნება მიწოდებული, დაექვემდებარება ესეთი დაბეგვრას. როგორც აღინიშნა, საგადასახადო კოდექსში დაგეგმილი ცვლილებების მიხედვით დამატებული ღირებულების გადასახადთან დაკავშირებული ცვლილებების ამოქმედება უკვე 2020 წლიდან იგეგმება. მანამდე კი უახლოს ხანებში ფინანსთა სამინისტრო გეგმავს, რომ კერძო სექტორის ჩართულობით ცვლილებებთან დაკავშირებით გამართოს საჯარო განხილვები. მადლობთ, შუბაშვილმა გაგვეცნო, თუ რა ცვლილებები იგეგმება საგადასახადო კოდექსში და რა შეიცვლება 2020 წლიდან.